მოგესალმებით უყველას, ეს არის PC Gamer-ი და მე დღეს წარმოგიდგენთ ვიდეო გაკვეთილს, რომელშიც გასწავლით თუ როგორ უნდა შევიდეთ Minecraft-ის მინი თამაშების სერვერებზე. ჩემთან ერთად იმყოფება აკაკი, მიესალმე ხალხს. ესე იგი, ამისათვის უნდა შევიდეთ Game Tracker-ზე, თუ რავი როგორც ეძახიან, მე ესე ვეძახი Game Tracker-ს. შევალთ, ესეთი ფანჯარა იქნება. შემდეგ სერვერს მატჩინგი რო წერი აქ შეგვიძლია ჩავწეროთ ჩვენთვის რომელი სასურველი თამაში გვინდა რო იყოს, აი თუ Skywars-ი გვინდათ რო იყოს ამ სერვერზე, ჩაწერთ Skywars, Bedwars-ი, ჩაწერთ Bedwars და ასე შემდეგ. ეხა playing-ში უნდა ავირჩიოთ თუ Minecraft, ეხა მე Minecraft-ის სერვერს ვეძებ, აქ ბევრი თამაშის სერვერია, ამიტომ ავირჩიე Minecraft-ს და აქ არაფერს არ ჩავწერ, იმიტომ რომ რავი, რა მნიშვნელობა აქვს რა თამაში იქნება რა. აბა რა აკო. და შემდეგ ვიწემთ go-ს რა, რომ მოძებნოს სერვერები. აჰა, ეს არის სერვერები. სულ აქედან ესე შეგიძლიათ გადასვლა. გადავალთ მესამე გვერდზე. აბა გადავიდეს ახლა. აჰა, გადავიდეთ აქ. დროშების მიხედვით ესენი არის, რომელი ქვეყნის სერვერებია. აბა გადავიდეთ პირველზე და ავირჩიოთ რამე. და გვერდზე უწერია ვერსია, თუ რომელი ვერსია, აი ეს არის, რავი, აბა რომელი ავიღოთ, რომელი აკო, აბა რომელს მირჩევ? მე. მე შენ შენი სლიზერიო. აი არ ვიცი რა, აქედან აირჩევთ ნებისმიერს, იმედია სერვერის დამატება იცით. რავი, არ იცით და დაწერეთ კომენტარებში და გადავიღებ მაგასაც. თუ ეხავე ვანახო აკო. მოდი ეხავე ვანახებ. ვანახე რა პრობლემაა. ესე იგი, აი რო შევიდეთ სერვერზე, რო დავიმატოთ, გვერდზე როგორც უწერია ვერსია, ეს არის IP, დავაკოპირებთ ნებისმიერ IP-ს და ეგ ვერსია უნდა ავირჩიოთ ეხა Minecraft-ში. მოდით ეხა დავაპაუზებ ვიდეოს, იმიტომ რომ Minecraft-ის ჩართვას ცოტა დიდი ხანი უნდა. და რო ჩავრთავ, დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო. ესე იგი, შევედი Minecraft-ში, როგორც მახსოვს იყო 1.8 ვერსია ჩვენი სერვერი. ანუ რომელი სერვერს ავირჩიეთ. ესე იგი, შევდივართ, რო გაიხსნება ეხა ესეთი ფანჯარა, მე მგონი ყველა Minecraft-ი ესე იწყება რა. შევდივართ ქსელური თამაში. ესე ამას და ამათ დავაცადოთ, რო აი არ ჩაიტვირთა ხო? დავაჭერთ განახლებას, ჩაიტვირთა აი უკვე. ეხა უნდა დავაჭიროთ დამატებას, სახელში ეწეროს Minecraft სახელი, არაფერი არ უნდა. აქ თუ ბევრი ისა აქ. სერვერი მაშინ სახელი შეცვალოს, რო არ აერევს. ხო, რავი, რა მნიშვნელობა აქვს ახლა, რა იმით ხომ მიხვდები, ნახატით. ჩამოდივართ მისამართში და დავაკოპირებთ Ctrl+V-ი. ჩვენს და ჩავსვავთ მისამართში Ctrl+V-ი, IP მისამართს, დავაჭერთ მზა და ეს სერვერი არის. ესე იგი, ამას დავაჭერთ. ხო, მე მგონი gameplay გამოვა, რაო? მე მგონი გადატვირთულია ესე რა რაღაც. რატო არ შედის? აჰა, აი შევიდა, ტექსტური მაქვს ჩაგდებული, რაღაცა უაზრო სერვერია. ჩავწერო, რა ენა არის, ვერ ვიგებ. ყველა სერვერს უნდა დარეგისტრირება. არა, ჩვენ ხო პირველად ვართ. ეს ჰასლო რა არის, გამაგებინა. აჰა, გამოგვაგდო. მე მგონი მე ვიცი რაც უნდა ჩაგვეწერა ბიჭო. რეგისტერ პასტა. არა, ეხა შევიდეთ დანახე. რეგისტერ რა სახელია? აჰა, იყოს აკაკი. აკო. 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 აჰა, ენტერი. მე. არა. ერთი ამისიც რა. კაროჩე, ესე უნდა შეხვიდეთ მეგობრებო სერვერზე, რა ვერ შევდივარ ამ სერვერზე. სხვა სერვერებზე დიდი შანსია რომ შეხვიდეთ, ახლა ზოგ სერვერზე ვერ შეხვალთ, რავი, ესე. ანუ არა, შესვლა შეიძლება, უბრალოდ მე არ ვიცი ახლა როგორ უნდა რა დარეგისტრირება, ვერ ვიგებთ რა ენა არის. ჰალსო რა არის, ჰასლო რა არის, გარტყმაში არა ვარ. ერთი გავიგე რეგისტერი, იქ ყველა სერვერზე ეგ არის. და რავი, აი ამ ვიდეოთი დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი, აკო დაემშვიდობე. კარგად. კარგად, აბა მეგობრებო.